სადაში დასარტყმების მინისტრის მოადრილე ნიკა რამიშვილი ჩავიდა შეხვედრა რეგულ მდივნის სახელობის თეატრში გაიმართა და ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრის შემდეგ კი მინისტრის მოადრილემ განმარტა, რომ თანამშრომლებს შეხვდა და სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შევსების შესახებ იმსჯელა. თეატრიდან გამოსულთა უმეტესობამ კომენტარის გაკეთება არ ისურვა. როდესაც ყველა ოჯახში მისვლა, ყველა სამუშაოს მაძიებლის ანკეტა ეგება და მაგერ ბაზარში მოხვედრა იმისთვის, რომ ბაზები დავამუშავოთ, გავიგოთ, ვინ ყავს მოსახლეობა, მივცეთ მათ საშუალება დასაქმების. არ ჩაურობა სამუშაოს შეხვედრა იყო ანკეტირების პროცესის მონიტორინგისთვის და ბაზების შევსებისთვის, რომ შეიქმნას ის ბაზა, რომელზეც ჩვენი სამინისტრო მუშაობს აქტიურად.